მოგესალმებით, საქმის კურსი პირდაპირ ეთერში წყებს მუშაობას და მე ნინო ტაბატაძე BMG-ს გუნდთან ერთად ეკონომიკისა და ბიზნესის მთავარ ამბებს წარმოგიდგენთ. კალთენ თაგარჩი 2023 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზ 6.8%-ის დონეზე ინარჩუნებენ, 2024 წელს კი 5%-იან ზრდას ელიან. სამი შესახებ საინვესტიციო კომპანიის განახლებულ მიმოხილვაში ანათქვამი. დოკუმენტში ასევე არის საუბარი ინფლაციასა და მონეტარული პოლიტიკის მოსალოდნელ შედეგებზე, მათი შეფასებით ინფლაცია დაბალ ნიშნულზე არჩუნდება და სექტემბერში წლიურმა ინფლაციამ 0.7%-ის შეადგინა. მიმოხილვის ავტორები ინფლაციის დაბალ ნიშნულზე შენარჩუნების განმაპირობებელ ფაქტორებზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ შენცირებაზე იმპორტირებული და შერეული საქონლის ფასების კლება მოქმედებს. რაც შეეხება ლარის კურსს, კალთენ თაგარტის შეფასებით, რთული გეოპოლიტიკური კონტექსტის მიუხედავად, ლარის სტაბილურობას განაპირობებს ძლიერი ფუნდამენტური ფაქტორები, როგორიც არის სავალუტო შემოდინებები, მაღალი ეკონომიკური ზრდა და ჯანსაღი ფისკალური პარამეტრები. ჩვენი პროგნოზით მიმდინარე წლის ბოლომდე და მომავალი წელს ლარი დოლარის მიმართ საშუალოდ 2.7%-ის ფარგლებშია მოსალოდნელი, განმარტავენ მიმოხილვის ავტორები. დღეს პარლამენტის პლენარულ სხდომაზე რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრს მოუსმენენ. ირაკლი ქარსელაძე მინისტრის საათის ფარგლებში პარლამენტის წევრებს სამინისტროს გაწეული საქმიანობის შესახებ ანგარიშს წარუდგენს და დეპუტატების კითხვებს უპასუხებს. ოპოზიციის ძირითადი კითხვები დაუსრულებელ და გაჭიანურებულ პროექტებთან დაკავშირებით აქვს. მინისტრის ანგარიშში კი ნათქვამია, რომ სამინისტრომ ინფრასტრუქტურულ პროექტებში 2022 წელს 3 მილიარდზე მეტი დახარჯა, რაც გასული წლის მაჩვენებელზე 588 მილიონი ლარით მეტია. Магистралური გზების მშენებლობა და საგზაო ინფრასტრუქტურის განვითარება კი სამინისტროს საქმიანობის ერთ-ერთ მნიშვნელოვან მიმართულებად რჩება, რისთვისაც გასულ წელს 7.4 მილიარდამდე ლარის 287 პროექტი მიმდინარეობდა, საიდანაც 120 პროექტი უკვე დასრულებულია. მინისტრის ანგარიშს უსმენს ჩემი კოლეგა გიგა ბენიაც და მთავარი აქცენტებით მომდევნო გამოშვებებში შემოგვიერთდება. საქართველოს განვითარების ფონდი ახალ ეტაპზე გადასასვლელად ემზადება. ახალი მენეჯმენტის და სამეთვალყურეო საბჭოს მიზანი საინვესტიციო საქმიანობის განახლება და ფონდის არსებობის საჭიროების დამტკიცება. საქართველოს განვითარების ფონდი საპარტნიორო ფონდის სამართალ მემკვიდრეა. იმ ფონდის, რომელსაც ახალი პროექტების დაფინანსება სავალუტო ფონდის მოთხოვნით 2017 წლიდან ჰქონდა შეზღუდული. დღეს საქართველოს განვითარების ფონდის ბალანსი აღარ ირიცხება მსხვილი სახელმწიფო საწარმოები, როგორიც იყო საქართველოს რკინიგზათუ ნავთობისა და გაზის კორპორაცია. რეაქტივები რჩება საქართველოს განვითარების ფონდის ქვეშ, როგორი ახალი მენეჯმენტის საინვესტიციო სტრატეგია და საიდან მოიზიდავს ფონდი დაფინანსებას, როდესაც სახელმწიფო გარანტორის სტატუსზე უარს ამბობს. დიმიტრი ხორავა საქართველოს განვითარების ფონდის საინვესტიციო დეპარტამენტის დირექტორი იქნება ჩვენი სტუმარი 15 საათზე და 30 წუთზე. მინდა დაგარწმუნოთ, თბილისის ჯიხურების ქალაქად არ გადაიქცევა. ამის შესახებ BMG-ს თბილისის საკრებულოს თავმჯდომარემ გიორგი ტყემალაძემ განუცხადა. თავის მხრივ თბილისის მერიაში ამბობენ, რომ ქალაქში სატრანსპორტო ზონაში მყოფი ყველა ჯიხურის აღება მოხდა, რადგან ამ ფუნქციურ ზონაში გარდა გამონაკლისისა ჯიხურის დადგმის უფლება არავის აქვს. საგამონაკლისო წესი მხოლოდ საქართველოს ფოსტისთვის მოქმედებს, რომელიც ბრენდირებული ჯიხურებისათვის ტერიტორიების მოიჯარია. თბილისის საკრებულოში ამბობენ, რომ ამ ჯიხურებში ძირითადად გაზეთებისა და ლოტოს ბილეთების რეალიზაცია ხდება, თუმცა რეალობა სხვაგვარია. დაინტერესებულ პირს შესაძლებლობა ეძლევა სასურველი ქონება სარგებლობაში მიიღოს აუქციონის ფორმით და შესაბამისი წინადადების წარმოდგენის შემთხვევაში. სააგენტო განიხილავს საკითხს დადგენილი მოთხოვნების გათვალისწინებით, რაც გულისხმობს იმას, რომ დედაქალაქის ტერიტორიაზე ჯიხურების და მსგავსი ობიექტების განთავსება დამოკიდებულია ადგილმდებარეობაზე. ამ ობიექტისთვის შერჩეული ტერიტორიების მიმართ მოქმედ გარემოებებზე, მათ შორის ფუნქციურ ზონირებაზე და სხვა მახასიათებლებზე. აქვე მოგახსენებთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის ტერიტორიების გამოყენებისა და განაშენიანების რეგულირების წესის დამტკიცების შესახებ საკრებულოს 2016 წლის 24 მაისის ნომერი 14-39 დადგენილების შესაბამისად სატრანსპორტო ზონა 1-ში დაუშვებელია ყოველგვარი მშენებლობა. შპს საქართველოს ფოსტის ჯიხურებთან დაკავშირებით ამავე დადგენილებით დადგინდა გამონაკლისი. ვის აქვს თბილისში ჯიხურების დადგმის უფლება და რა პროცესი უნდა გაიაროს ბიზნესმა ამისთვის? რა პირობებით გასცემს საქართველოს ფოსტა ქვემოიჯარეებისათვის პრივილეგირებულ უფლებას? ანუკა ჯოხაძე არკვევდა თემის დეტალებს და პირდაპირ ეთერში ერთ საათში შემოგვიერთდება.
Rusetis mier pirul decembrie, magali sahiobis, horbulis exportis, agrzalvas, acartulus, bazarze, gavlinas, vermochtens, canmartebas, horbulis adapculis, armabilta, asociația agatips. Asociații smonat semebit rusetis federațidan, igrzalevam, holud, magali sahiobis, horbulis exportiv, agnisul horbaliki, magaronis armabas, gamoi, eneba, tais rusetis, horbulis, trianimosablis, holud, erti procentia. Agrzalva arșehebar, bili categorii, horbas, romelic gamoi, eneba, uris industria și de romelic șomodi sacartulus. Akidan gamomdinare, arabitari gavlena, amas sakartvelos bazarze arekneba, atskhadebs asociatsia. Mative monatsemebit sakartveloshi dges arsebobs 2-tveze meti mokhmarebis khorblis maragi, amastan importits da adglobrivi khorblis chabareba tsiskul kombinatsebis mier sheuperkheblat khortsieldeba. Tbilisisa da Batumis saertashveriso aeroportebshi oktobershi mgzartsna kadi gaizarda. Tbilisisa da Batumis saertashveriso aeroportebis operatori kompaniya Tav Georgias informatsiit 2023 tsilis oktobershi Tbilisis saertashveriso aeroporti 348656 mgzarts moimsakhura, rats 2019 tsilis imave tvis monatsemebze 23%-it metia. Kholo 2022 tsilis oktobris monatsemebtan shedarebit 5%-it aris gazrdili. Rats shekhaba Batumis saertashveriso aeroport 2023 tsilis oktobris aeroportma 43760 მგზავრი მიიღო, რაც გასული წლის იმავე თვის მაჩვენებელზე 17%-ით მეტია, ხოლო 2019 წლის ანალოგიური პროცენტის პერიოდის მაჩვენებელს 8%-ით ჩამორჩება. Ეთერში ერთ საათში ვბრუნდებით, დაგველოდეთ.